გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია Liberty Bank-ის ავტოლომბარდი. Liberty Bank, ყველგან და ყველასთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი, ნატურალური ბელგიური შოკოლადი. Pensii უზრუნველყოფილი სესხის 100% განაკვეთილ შესაძლოა შემცირდეს რა რეგულაციებზე მუშაობს მთავრობა და რა გამოცდილება არსებობს სოფლიოში ამ მიმართულებით. ქართული სტარტაპ კომპანია ჩილეს საფონდო ბირჟაზე რა რესურსის მოზიდვა მოახერხა ვაი ფიშერმა თემის დეტალები რამდენიმე წუთში. 87.7% გადასახდელების 93.4% შემოსავლების გეგმის ნაწილში ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო ხაზინამ 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის 11 თვის შესრულების შესახებ მონაცემები გამოაქვეყნა. Შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV1-ზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-ისა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ამ წუთებში TBC ბანკში საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით შეხვედრა მიმდინარეობს. ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში შეხვედრის დეტალებით. ელენე, შუადღემშვიდობის გისმენთ. დიახბეკა, საპენსიო რეფორმა იყო მთავარი სასაუბრო თემა, რაზეც ეკონომისტები, ფინანსისტები, არასამთავრობო სექტორისა და საბანკო სექტორის წარმომადგენლები მსჯელობდნენ. როგორც ცნობილია, საპენსიო რეფორმა 2+2+2 პრინციპით განხორციელდება, რაც იმას ნიშნავს, რომ 40 წლამდე დასაქმებული ადამიანებისთვის საპენსიო სქემაში ჩართვა იქნება სავალდებულო, მათ ყოველთვიურად მოუწევთ ხელფასის 2% შეიტანონ საპენსიო ფონდში, 2%-ს გადაიხდის სახელმწიფო, ხოლო 2%-ის გადახდა მოუწევთ თავად დამსაქმებლებს. რაც შეეხება თვითდასაქმებულებს, მათ შემთხვევაში ყოველთვიური შენატანი იქნება 4%, 2%-ს კი ასევე სახელმწიფო გადაიხდის. ჩვენ დღეს ვესაუბრეთ როგორც საბანკო სექტორის წარმომადგენლებს, ასევე ფინანსისტებს და ეკონომისტებს. საბანკო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ საპენსიო რეფორმის განხორციელების მნიშვნელობა არის ქვეყნისთვის ძალიან დიდი. ისინი აცხადებენ, რომ ეს პირდაპირ არის დაკავშირებული ქვეყანაში ასევე ბანზრის განვითარებასთან, რადგან ისინი აცხადებენ, რომ ამის რეფორმის ეფექტი იქნება გაცილებით დიდი. მიუხედავად ამ დადებითი ეფექტებისა, ისინი ამბობენ, რომ მიუხედავად ამისა, დოკუმენტის საბოლოო ვერსიასთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული შენიშვნები და ეს შენიშვნები ძირითადად დაკავშირებულია ტექნიკურ საკითხებთან, მათ შეაგროვეს აღნიშნული შენიშვნები და გადაუგზავნეს მთავრობას, თუმცა იქნება თუ არა გათვალისწინებული მათი მოთხოვნები ჯერჯერობით უცნობია. რასაც ხადებს საბანკო სექტორი, ჩვენ შეგვიძლია მათი კომენტარები მოვისმინოთ. პირველ რიგში რო ავიღოთ შინაარსობრივად სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანია ეს რეფორმა და ამას მივესალმებით. პრინციპულად რო ვთქვათ ის შინაარსობრივად ის ძირითადი ხედვა რაც არის ის მისაღების სტრუქტურა უბრალოდ გვაქვს მნიშვნელოვანი დავარქმედი უფრო ტექნიკური საკითხები რომლებიც პრინციპულად მნიშვნელოვანია თქვათ მივჩილოთ ამას და ერთობლივ გადაწყვეტილება მივიღოთ. როგორც გიცავ ვისაუბრეთ თვითონ ეს რეფორმა რაც სწრაფად დაიწყება უკეთესია გვაქვს ჩვენი შეხედულება როგორ უნდა იმართოს ეს თანხები როდის უნდა დაიწყოს შემდეგ უფრო ბევრი ტექნიკური შეკითხვები გვაქვს ვიდრე თქვათ ფუნდამენტი. მაგალითად შეგვიძლია გითხრათ რომ პირველ 5 წლის განმავლობაში მხოლოდ დაბალ რისკიან ფონდებში უნდა მოხდეს განთავსება. ამაზე საუბრო თქვათ რამდენად სწორია 5 წელი როგორ უნდა მოხდეს. მაგალითად საუბარია პირველ 5 წლის განმავლობაში და შემდგომაც რამდენი შეიძლება უცხოეთში მიიმართოს რესურსები, რამდენი საქართველოში. ამაზე თქვათ ჩვენი მოსაზრებები გაგვეჩნია. არის საუბარი იმაზე რომ თქვათ არსებულ კანონ პროექტში არის ესეთი თემა რომ შეიძლება რაღაც გარკვეულ შემთხვევებში მოხდეს თანხების განთავსება უძრავ ქონებაში. აქაც პოზიცია გაგვაჩნია რომ მთლიანად სასურველია მხოლოდ იყოს ძირითადად არ იყოს ამის საშუალება მიუხედავად იმისა რომ შეიძლება არის ესეთი ტექნიკური ნაწილები რომელზეც საუბრობთ.
სამოგო სექტორმა თავის წინადადებები მიაწოდა. ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სექტორი არის იმ მხრივ, რომ ყველაზე მაღალანაზღაურებადი თანამშრომლები არიან, სადღაც მთელ სექტორში 80 შეიძლება მეტი პროცენტიც კი იყოს ზუსტად იმ ასაკის, რომლებიც ამ სქემაში უნდა იყვნენ ჩართული, მაგრამ მიუხედავად ანუ ეს საბანკო სექტორისათვის კიდევ დამატებითი ხარჯებია, როგორც ბევრი ექსპერტი საუბრობს, მაგრამ არაერთი განცხადება იყო იმისი, რომ ეს სახელმწიფო განაკვეთზე გავლენას ვერანაირად ვერ მოახდენს შემცირების კუთხით, მაგრამ საბანკო სექტორი კარგად აცნობიერებს იმას, თუ რა მნიშვნელობის არის ეს და რატომ უნდა იყოს ეს ადრეს რო დაწყებულიყო ბევრად უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს აუცილებლად დასაწყებია, ვინაიდან კაპიტალის ბაზრის განვითარება, საფონდო ბაზრის განვითარება ეს უმნიშვნელოვანესი მომენტები არის, რომელიც თავისთავად გამოიწვევს საბანკო სექტორის განვითარებასაც და მთლიანად ეკონომიკის განვითარებას. ეს თუ არ დაიწყო ახლა, გამომდინარე აი აქედან, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემა არის კაპიტალის მოზიდვა, მაგრამ მათი ზომა და სიმცირე არაძლევთ მათ იმის საშუალებას, რომ საერთაშორისო საფონდო ბაზრებზე გავიდნენ. ამდენად ინვესტორის მოძიება ეს უნდა მოხდეს და თავად თვითონ აქ ჩვენთან ქვეყანაში არის მზარდი კომპანიები, მაგრამ სიდიდით არ არიან იმხელა, რომ ისინი საერთაშორისო საფონდო ბაზრებზე მოხვდნენ. აქედან გამომდინარე, საფონდო ბაზრის ჩამოყალიბება აუცილებელია კაპიტალის მოსაზიდად. ჩვენ თუ ეს ქმედებები დღეს არ დავიწყეთ და რატომღაც არის ხოლმე ლაპარაკი, რომ აი 30 წლის მერე მივიღებთ აი ამ რეფორმის შედეგებს. არა, რეფორმის შედეგებს 30 წლის მერე შეიძლება მიიღონ იმ ინდივიდებმა, რომელსაც მოუწევთ საფინანსო ასაკი, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკას ეს სადღაც 3-5 წელიწადში აუცილებლად დაეტყობა. გამომდინარე აქედან და ვაცნობიერებთ რა აი ამ მნიშვნელობას, აი აქედან ორიენტირიც ჩვენი სწორედ იმაზე არის, რომ ეს აუცილებლად არის გასაკეთებელი. რა თქმა უნდა, გვაქვს ჩვენი რაღაც შენიშვნები, რომელიც იქნა გაგზავნილი. ნუ მე ამას ესე კონკრეტულად ახლა ეს ძალიან ბევრს აგვართმევს, მაგრამ დასახვეწი და მაგრამ ეს არანაირი პრობლემა არ არის, ეს შეიძლება დაიხვეწოს და პრობლემა ამაში არაფერი არ არის, იმიტომ რომ ეს კანონი არც ერთი კანონი იდეალური ვერანაირად ვერ იქნება. საკმაოდ კრიტიკული შეფასებები ჰქონდათ ექსპერტებს, მიუხედავად იმისა, რომ მათ მოსწონთ რეფორმის იდეა, აცხადებენ, რომ ეს დამატებითი წნეხი იქნება ბიზნესისთვის, განსაკუთრებით კი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის. ამან შეიძლება ასევე ხელი შეუწყოს არაფორმალური შრომის ბაზრის განვითარებას. კითხვები არსებობდა ასევე, სად მოხდება ფონდში აკუმულირებული თანხების ინვესტირება და რამდენად გამჭვირვალე იქნება ეს ფონდი. ისინი აცხადებენ და ურჩევენ მთავრობას, რომ მოხდეს რეფორმის რეგულირების ანალიზის ჩატარება. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვან ხარვეზებს შეიცავს ეს კონცეფცია. პირველ რიგში ის თემა არის, რომ ეს აუცილებლად გაზრდის ზეწოლას და დანახარჯს ბიზნესზე, რაც შესაბამისად განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესზე, რაც შესაბამისად აისახება დასაქმებულთა რაოდენობაზეც, არაფორმალური ეკონომიკის გაჩენის რისკებს ქმნის. ასევე კონცეფციაში არის ბევრი დეტალი, რომელიც ფონდის არაკვალიფიციური თუ არა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად მიკერძოებული მმართველობის შემთხვევაში შესაძლოა ძალიან მნიშვნელოვან რისკებს ქმნიდეს. მოკლედ ძალიან ბევრი საკითხია, რომლის სიღრმისეული განხილვა არის საჭირო და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია, რომ ჩატარდეს რეგულატორული გავლენის შეფასება, ეგრეთ წოდებული RIA ამ საკითხზე და მისი შედეგები იყოს საჯარო. იმ პირობებში დაწყება საფინანსო რეფორმის, როდესაც კაპიტალის ბაზარი ფაქტობრივად არ გვაქვს, აი ეს მიმაჩნია კიდევ ერთ მნიშვნელოვან პრობლემად. არ ვერ ვხრობი ამ ვარიანტს, ბუნებრივია, იმიტომ რომ იწვევს გადასახადების ზრდას და ჩემი მხარდაჭერა მანამდე არ ექნება ამ რეფორმას, სანამდე ეს მოსახლეობას ხარჯს, ანუ გადასახადებს უზრდის. არის შესაძლებელი ეს 4%-ით საშემოსავლო გადასახადი არ გაიზარდოს და ისე განხორციელდეს. მეორე არის, რომ ხელისუფლებას არანაირი კვლევა არ აქვს სინამდვილეში ჩატარებული, რა ეფექტს მოიტანს და ჩვენ გამოვითხოვეთ ეკონომიკის სამინისტროდან ეს ინფორმაცია და ვერ მოგვაწოდეს. მთავრობა ვერ ამბობს, რომელი ქვეყნის მოდელი გამოგვაქვს, ის ამბობს უამრავი ქვეყნის გამოცდილება და საქმეზე რომ იდგება ერთ კონკრეტულ ქვეყანას ვერ ასახელებს, რომელიც მოდელთან იქნება საქართველოს ყველაზე ახლოს, ამიტომ ეს საკმაოდ დიდ რისკებს აჩენს.
ასევე ძალიან დიდი რისკია ის და ძალიან დიდი უარყოფითი მხარეც არის, რომ მთავრობას განუსაზღვრელად შეუძლია ამ ფონდი და შემდეგ ფული ისესხოს და გამოვარო, გადაგახდებოდეს მეც გადასახადს და მე რაღაც ფონდში დაილექება და აქედან კიდე ვალაც წამოიღებს ამ სახელმწიფოს და მარტივად ხელი გაიხსნება, რომ ეს სახელმწიფოვალი აიღოს. მოკლედ უამრავი ხარვეზებია, რის გამოც ვფიქრობ, რომ ეს კანონპროექტი არ არის სრულყოფილი და მზად. იმედი არ შევა წლის ბოლომდე პარლამენტში და ალბათ სავარაუდოდ გაზაფხულამდე, იმიტომ რომ ამ ვერსიის შეტანა უბრალოდ არ შეიძლება, თუნდაც იმიტომ რომ არ არის კონსოლიდაცია, არ არის პოლიტიკურ ძალებს შორის, საზოგადოებებს შორის და ვიღებ ჩვენ 20-30 წელზე და მეტზე გათვლით პროგრამას ისე რომ მხოლოდ ერთ პოლიტიკურ ჯგუფს მოწონს. ეს იმას ნიშნავს, რომ სხვა პოლიტიკური ძალა მოვა ხელისუფლებაში ამ საპენსიო რეფორმას გააუქმებს. დაანონსების მიუხედავად საპენსიო რეფორმის შესახებ საბოლოო დოკუმენტი პარლამენტს წლის ბოლომდე უნდა წარდგენოდა, თუმცა დოკუმენტი ჯერ საკანონმდებლო ორგანოში არ შესულა. გეგმის მიხედვით რეფორმა 2018 წლის მეოთხე კვარტლიდან უნდა განხორციელდეს. მადლობა ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა შეხვედრის დეტალებით საქმის კურსში, ხოლო იქამდე კი ვიდრე ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ სტუმართან ერთად მინდა მაყურებელს ის განცხადებები გავაცნო, რომელიც რამდენიმე წუთის წინ პენსიით უზრუნველყოფილი სესხის საპროცენტო განაკვეთის შესაძლო შემცირებასთან დაკავშირებით გაკეთდა. მე შეგახსენებთ, რომ ეს თემა დღის წესრიგში გუშინ გიორგი კვირიკაშვილმა დააყენა. პრემიერი ამბობს, რომ მსგავსი სესხის საპროცენტო განაკვეთის შეზღუდვას მთავრობა პარლამენტთან ერთად განიხილავს. ალბათ გარკვეული რეგულაციები იქნება საჭირო და ჩვენ სიამოვნებით ხილოთ ამ ინიციატივას განაცხადა პარლამენტში მისულმა გიორგი კვირიკაშვილმა. თავად თვითონ თითქოს კარგია, მაგრამ სანამ ეს ქაღალდზე არ იქნება გადაღანილი, თუ რა აღონიზებები უნდა გადაღდეს, ამისათვის მე გამიჭირდება ამის კომენტარის გაკეთება, მაგრამ თავად თვითონ ინიციატივა კარგი არის, როდესაც საპენსიო უზრუნველყოფაზე არის საუბარი, რომ საპროცენტო განაკვეთები შემცირდეს. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, კარგია ეს, მაგრამ სანამ ეს არ იქნება ქაღალდზე გადატანილი, რომ ის აღონიზებები რა უნდა გადაღდეს, რა ჩარჩოები შეიძლება დაწესდეს ან სახელმწიფო თავის მხრიდან რა ნაბიჯებს გადაგდობს ამისათვის, იმის მერე შემიძლია თავისუფლად კომენტარი გავაკეთოს. სოფლიოში ნებისმიერი ბანკი ეს არის ორგანიზაცია, რომელიც რისკებს იღებს, მაგრამ ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს რისკები შეამციროს. ბუნებრივი არის, რა თქმა უნდა, რისკიანი არის ნებისმიერი სესხის გაცემა და მით უმეტეს საპენსიო უზრუნველყოფის ქვეშ გაცემული სესხები. მაგრამ ეს ერთ-ერთი საბანკო პროდუქტი არის, რომელიც ჩვენს ქვეყანაში კარგად მუშაობს. ის რომ სახელმწიფომ სოციალური პასუხისმგებლობის კუთხით დააყენა ეს საკითხი, ეს ძალიან კარგია. სოციალურ პასუხისმგებლობასაც საბანკო სექტორის რა თქმა უნდა გრძნობს და თუ ეს თანამშრომლობა შედგება, ბუნებრივი არის საკითხი დადებითად გადაწყვეტა. ამაზე სიმართლე გითხრათ არ გვაქვს ინფორმაცია, მაგრამ თავარია, როგორც ჩვენ ვიცით, ბიუჯეტი, რომელიც 2018 წლის ბიუჯეტში არის გაწერილი, მეოთხე კვარტალში უნდა ამოქმედდეს ეს სისტემა. მგონია, რომ აქტიური მუშაობის შემთხვევაში კიდევ ბევრი კითხვები არსებობს, ხათისური ძალიან დიდი განხილვა მიმდინარეობს ეხლა ექსპერტებს შორის, მგონია, რომ საქმეს 9 თვე სავსებით საკმარისია იმისათვის, რომ ამოქმედდეს. TBC ბანკს არ აქვს ეს ტიპის სესხები, ასეთ ტიპის სესხებს არ გავცემთ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი საპროცენტო განაკვეთები და კომენტარს ვერ გავაკეთე. ჩვენ როგორც TBC ბანკი ეს ტიპის სესხებს არ გავცემთ. და საპენსიო რეფორმის თემას უბრუნდებით და ფინანსისტი ვასილ რევიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემში დოის ბატონო ვასილ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში მინდა რომ პრემიერის განცხადებით დავიწყო, რომელიც ეხებოდა საპენსიო უზრუნველყოფის სესხების დაბალ პროცენტში გაცემას, რამდენად რეალურად და ადეკვატურად მიგაჩნიათ ამ კონკრეტული სესხების მიმართ კონტროლის დაწესება და რეგულაციების. ბოდიში კითხვა კარგად ვერ გავიგე რეგულაციების ასთან მიმართებაში. საპენსიო უზრუნველყოფით აღებული სესხები უნდა გაიცეს დაბალ პროცენტში. პრემიერმა გუშინ განაცხადა, რომ პროცენტები, რომლითაც გაიცემა დღეს საპენსიო უზრუნველყოფით სესხები, არის არაადეკვატურად მაღალი. ამიტომ მთავრობა გარკვეულ რეგულაციებზე მუშაობს, რომ ეს პროცენტი იყოს შემცირებული პენსიონერებისათვის, რომლებსაც უნდათ სესხის აღება საკუთარი პენსიის უზრუნველყოფით. ანუ ამ რეგულაციების დაწესება რამდენად ადეკვატური და რეალურია დღეს ქართულ ბაზარზე, იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ საპენსიო უზრუნველყოფით გაცემული სესხები საკმაოდ რისკიანია ბანკებისთვის. გასაგებია. ხო, კვლავ როგორც სწორად ბრძანეთ, თქვენ ეს ყოველთვის დამოკიდებულია რისკზე, უნდა არსებობდეს ამ რისკის შეფასების მექანიზმი და იქნება ალბათ ინდივიდუალური, შეიძლება ზოგიერთისთვის საპენსიო დანაზოგი ნაკლებად რისკიანი იყოს, შეიძლება ზოგიერთისთვის მეტი. ნუ რეგულაციები ზოგადად, ნუ მოგეხსენებათ, რაც მეტია რეგულაცია, მით უფრო გართულებულია სისტემა, გააჩნია რეგულაციას, საპენსიო განაკვეთი ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გამომდინარეობდეს სესხის განაკვეთი, რითიც არ უნდა იყოს უზრუნველყოფილი, უნდა გამომდინარეობდეს რისკიანობიდან. კი ბატონო, საპენსიო რეფორმაზე გადავიდეთ. დღევანდელ შეხვედრაზე თქვენ რა საკითხები დასვით ბატონო ვასილ და რა არის ამ რეფორმის მთავარი გამოწვევა თქვენი შეფასებით?
ნახეთ, ნუ გამოწვევა ძალიან ბევრია, რა თქმა უნდა, იდეა ყოველთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ მხოლოდ იდეით წარმატების მიღწევა წარმოუდგენელია, ძალიან მნიშვნელოვანი არის განხორციელებელი ფაზა, ნუ ძალიან ბევრი საკითხი ისმევა, რომელსაც ახლა უბრალოდ ფორმატის გამო ძნელი იქნება გარჩევა. მთავარი გამოწვევა არის პირველ რიგში ვინ იქნება ამ სქემის უბრალოდ ინვესტიციების სქემის ფარგლებში ინვესტიციების მმართველი კომპანია იქნება სახელმწიფო თუ კერძო სექტორი. ჩვენ რა თქმა უნდა მომხრევართ კი არა, ასე ვთქვათ, მოვითხოვთ რომ მართვა მოხდეს აბსოლუტურად გამჭვირვალე კონკურენციის პირობებში. ეს არის მთავარი საკითხი. მეორე ცოტა სენსიტიური საკითხი არის, უნდა იყოს ეს სქემა სავალდებულო თუ ეგრეთ წოდებული opt-out-ი, როდესაც ყველა ჩაერთვება და შემდეგ მათ ვისაც არ უნდათ ამოეწერებიან სქემიდან. მე უფრო იმ ბანაკში მივდივარ, რომელიც ვთქვათ opt-out-ს ემხრობა წმინდა, ასე ვთქვათ, ფილოსოფიურად თუ სოფხედველობიდან გამომდინარე, თუმცა მესმის რომ არგუმენტები იმ ბანაკისა, რომელიც ამბობს სავალდებულო იყოს, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობის ეკონომიკური განათლების დონე თუ ფინანსური განათლების დონე ჯერჯერობით არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ვთქვათ ეს გადაწყვეტილება დამსწორი გადაწყვეტილება მიიღონ, ალბათ გასაგებია. თუმცა აქ არის კიდევ ერთი არგუმენტი, რომ შრომის დასაქმების ბაზარი არ არის თავად დიდი და ნებაყოფლობითი შემთხვევა შეიძლება ის მოზიდული თანხები ასე ვთქვათ არ იყოს საინტერესო სხვადასხვა ფონდების და მართვისათვის. კიდე დეტალებია ტექნიკური, რომელზეც ეს ერთ-ერთი არგუმენტია. დიახ, კი ბატონო. საუბრობდნენ დღეს დეტალები 5 წელი რომ დაბალ რისკიან აქტივებში უნდა განთავსდეს, ანუ ის ტექნიკური დეტალები, რომელიც დღეს არის გაწერილი, ის რომ თქვა სახელმწიფო შეუძლია რომ დიდი რაოდენობით თანხები ისესხოს, ანუ აქ არ არის დაწესებული კვოტები. ფიქრობ თუ არა რომ სამუშაო უკვე არის იმ ეტაპზე მისული, რომ მსგავსი დეტალები გასწორდეს, ანუ მეტი არაფერი არ აკლია ამ კანონპროექტს, რომელიც ინიცირებაც უნდა მოხდეს უახლოეს მომავალში ალბათ. ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ნუ კანონი რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი იქნება საინვესტიციო რეგულაციები, რომელიც სამეთვალყურეო საბჭომ უნდა მიიღოს და პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს თუ არ ვცდები, ზუსტად არ მახსოვს საპენსიო რეფორმის დაწყების შემდეგ, ნუ ეს რეგულაციები გაწერს კონკრეტულ გადანაწილებას ამ ფონდებისა თუ სახსრებისა და მან განისაზღვრება კონკრეტულად თუნდაც იგივე სახელმწიფო ვალდებულებებში რამდენის ჩადება შეიძლება. რისკი რა თქმა უნდა არსებობს, მე იურისტი არა ვარ, მაგრამ კანონიდან გამომდინარე მგონი არსებობს, თუმცა პირადი საუბრებით, ანუ გარჩევების ფორმატში მოხდა სახელმწიფოსთან ჩვენი ამ ასე ვთქვათ დაკვირვების კომუნიკაცია და მათ აღნიშნეს, რომ რა თქმა უნდა ისინი ითვალისწინებენ ამას და მაქსიმუმი, რასაც თვითონ თვლიან, რაც შეიძლება სახელმწიფო სახსრებში გათავსდეს, თლიანი ფონდის 30%-ია. დიახ, ბატონო ასილ, იქნება თუ არა ეს როგორც გითხარით, ჯერჯერობით დაფიქსირებული არ არის სამუშაო პროცესი. დიახ, იქნება თუ არა ეს დამატებითი წნეხი ბიზნესისთვის, არის თუ არა არაფორმალური დასაქმების ბაზრის გაჩენის საფრთხე? თქვენ ამ რისკებს როგორ აფასებთ? ნუ მანდაც მე ცოტა არაპოპულარული, ასე ვთქვათ, აზრი მაქვს. მიხვდებით რატო არაპოპულარული, იგივე ლოგიკით დღევანდელი 20% საშემოსავლო გადასახადიც უნდა იყოს წნეხი ბიზნესისთვის და იწევდეს ვთქვათ ცალკე გარიგებებს, მოდი ასე ვთქვათ ხელზე ქეშის მიცემას ხელფასისა, თუმცა ეს არ არის ზუსტად მსგავსად, ანუ მსგავსი ლოგიკით, ნუ აქ მე არ ვამბობ არც ვთქვათ ვემხრობი იმას, რომ ეს გადასახადია თუ არა, უბრალოდ აღნიშნავ რომ ვთქვათ ზუსტად ანალოგიურად მე არ ვთვლი რომ 2% დამატებითი შენატანი დამსაქმებლების მხრიდან რამე მნიშვნელოვან ცვლილებას გამოიწვევს. კვლავ ყველაფერს დაარეგულირებს კონკურენცია, თუ კომპანიას არ აწყობს ამ 2%-ით გაზრდა, ნუ მოდი ასე ვთქვათ, ცლიანი სახელმწიფოს ხარჯის, ის უბრალოდ იმ თანამშრომელს გაუშვებს, ვისაც თulis რომ ამ 2%-ს ასე ვთქვათ ვერ გამოიმუშავებს. დიახ, ბატონო, რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტს აუცილებლობამაც გაიჟღერა დღევანდელ შეხვედრაზე. თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ საჭიროა, ვთქვათ, რიას გაკეთება ამ რეფორმაზე, იმიტომ რომ საზოგადოებასაც მათ შორის კონდეს მეტი ინფორმაცია, თქვათ, რას მოგვიტანს ეს საპენსიო რეფორმა, რა იქნება სამომავლოდ ქვეყნის განვითარებისთვის, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი და ასევე ადამიანებისთვის ინდივიდუალურად, რომლებიც 30 წლის მერე მიაღწევენ საპენსიო ასლს. ნუ პირველი მე არ მგონია რომ არ მინდა რომ ჯეროდეს რომ კანონს ჯერჯერობით საბოლოო სახე აქვს. მე ვფიქრობ რომ ბევრი ცვლილება შესატანია
და იმედი მაქვს ბევრი ცვლილება შევა, არა მხოლოდ თქვათ ჩვენი კომენტარები, არამედ ბევრი სხვა დაინტერესებული მხარეების კომენტარები, არგუმენტირებული კომენტარები. მას შემდეგ რაც კანონს საბოლოო სახე მიეცემა, რა თქმა უნდა მოხდეს, არ ვიცი რამდენად იქნება ეს ფორმატი რეგულირების impact assessment, ანუ შეფასება, თუ თქვათ სხვა რამე ალტერნატიული საშუალება ინფორმაციის მიწოდების, მაგრამ რა თქმა უნდა პროცესი უნდა იყოს სრულად გამჭვირვალე. დიდი მადლობა. ვასილ რეიშვილი საუბრობდა საქმის კურს პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ ეთერს პენსიით უზრუნველყოფილი სესხის 100% განაკვეთის შესაძლოა შემცირებაზე უკვე გითხარით. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, გარკვეული მექანიზმებია შემოსაღები, როცა პენსიონერი საკუთარი პენსიის უზრუნველყოფით იღებს სესხს, მას არ ჰქონდეს ძალიან მაღალი, არადეკვატურად მაღალი 100% განაკვეთი. არსებობს თუ არა მსგავსი პრაქტიკა მსოფლიოში? ამას უკვე ჩვენს შემდეგ სტუმარს PMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელს გიორგი ხიშტოვანს ვკითხავთ. შუადღემში დოის ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში დასაწყისში თქვენი შეფასება რამდენად რეალურად და ადეკვატურად გეჩვენებათ, ასე ვთქვათ, 100% განაკვეთების რეგულირების დაწესება ამა თუ იმ მიმართულებით? მადლობა მოწვევისთვის და დაპატიჟებისთვის. ზოგადად ჩვენ ერთ მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ ჩემი აზრით პირველ რიგში, რომ ასეთი შეზღუდვა კონკრეტულად აი ამ პენსიებთან დაკავშირებულ შესახებზე უკვე არსებობს. ანუ ის შეზღუდვა, რომელიც ეხება ანუ უკანასკნელ ცვლილებას სამოქალაქო კოდექსში, სადაც ეფექტური 100% განაკვეთი არ შეიძლება იყოს 100%-ზე მეტი, ეს შეზღუდვა ამ ეტაპზე უკვე ვრცელდება იმ სესხებზე, რომელსაც ამ ეტაპზე ბანკი, რომელიც ანხორციელებს პენსიების გაცემას, ეძახის ავანს, მაგრამ პრინციპში ეს არის სესხის ტიპის ინსტრუმენტი, ვრცელდება და შესაბამისად უნდა, ასე ვთქვათ, სასტარტო პოზიცია დისკუსიის გახსნის უნდა იყოს ის, რომ დღეს არსებობს უკვე შეზღუდვა და თუ საუბარი არის იმაზე, რომ ესე იგი ეს არის მაღალი ძალიან ის ეფექტური 100% განაკვეთი, რაც გადახდაც უწევს პენსიონერს, როდესაც იღებს ამ თანხას წინსწრებით და ფაქტიურად იღებს სესხის სახით, რომელსაც ბანკი ეძახის ავანს, რამდენად არის ეს დაცული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გასათვალისწინებელი, რომ ეროვნული ბანკის რეგულაციით ინფორმირებული უნდა იყოს ყველა იმ ეფექტური 100% განაკვეთის შესახებ, რომელსაც ის იხდის სესხში და შესაბამისად თუ ასე ვთქვათ არის რაღაცა რეგულაცია დარღვეული და არ არის ინფორმირებული ამ კონკრეტულ შემთხვევაში პენსიონერი, ეს უკვე ეხება ეროვნული ბანკს, რომელმაც უნდა მიიღოს შესაბამისი ზომები. დიახ, აქ საუბარია რომ ჩემი აზრით, როდესაც დისკუსიას ამ თემას 100%-იანი მჭერი, რომელიც უკვე დაწესებულია, ალბათ სავარაუდოდ მის დაწევაზე. ჯერ კონკრეტული არაფერი არ ვიცით და იყო ნახსენებიც, რომ თქვათ, როცა ფურცელზე იქნება ეს ყველაფერი, მე უფრო მარტივი იქნება მსჯელობა, მაგრამ რაიმე კონკრეტული გამოცდილება თუ არსებობს? ძალიან რა ხდება იცით ხო აი ეხა გამოცდილებას რაც შეეხება უბრალოდ ერთი წამით მაინც ვეცდები რომ ასე ვთქვათ ეს დისკუსია უნდა იყოს ასე ვთქვათ საგნობრივი და საგნობრივი ხდის დისკუსიას ის რომ ჩვენ ვიცოდეთ რა რეგულაციები არსებობს დღეს მდგომარეობით და თუ თვლით საჭიროდ უნდა განსაზღვროთ ცვლილებები. რეგულაცია არსებობს ეს ჭერი დაწესებული და ძალიან მნიშვნელოვანია მივიღოთ ინფორმაცია ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკისგან, რამდენად იცავს კონკრეტული ბანკი, რომელიც უზრუნველყოფს პენსიის გაცემას და აკავშირებს პენსიის გაცემას კონკრეტული ტიპის სესხის გაცემასთან ამ რეგულაციის დაცვას. თუ თვლით და პოლიტიკური გადაწყვეტილება რომ პენსიონერების შემთხვევაში უნდა იყოს ამ ჭერი დაწეული, ამ შემთხვევაში შეიძლება ვიმსჯელოთ ამაზე და შეიძლება ვიპოვოთ არგუმენტები, რომელიც გვეტყვის რომ კი ეს არის უსამართლო, იქიდან გამომდინარე რომ ისედაც ითვლება რომ საქართველოში საბაზისო პენსია არის ძალიან დაბალი და ამის გათვალისწინებით და ზოგადად უჭირს პენსიონერს იმყოფინოს ის თანხა, რომელსაც ის იღებს ყოველთვიურად, აქედან გამომდინარე უჩნდება ასე ვთქვათ ძალაუნებურად არა სურვილი, არამედ გარემოებიდან გამომდინარე აუცილებლობა რომ რაღაცა პერიოდში ავანსის სახით მიიღოს თანხა წინასწარ და ამ დროს ასეთ მდგომარეობაში მაღალ პროცენტიანი სასესხო ინსტრუმენტის შეთავაზება მისთვის რამდენად არის სწორი. ამაზე უნდა ვიდაოთ, მაგრამ სანამ ვიდავებთ, უნდა დავადგინოთ ორი ძალიან მარტივი საკითხი. პირველი, რამდენია ეს ეფექტური 100% განაკვეთი, რამდენსაც იხდის პენსიონერი
ამ წინასწარ აღებულ თანხაში და მეორე, რამდენად იცავს კონკრეტულ შემთხვევაში ბანკი, რომელიც უზრუნველყოფს ასეთი ინსტრუმენტის შეთავაზებას იმ დადგენილ წესებს. ეს წესები უნდა იქნეს დაცული, ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში, როგორც მარეგულირებელი და ზედამხედველი, არის ვალდებული ეს წესები აღასრულოს და მათგან მივიღოთ ინფორმაცია, რამდენია ეს ეფექტური განაკვეთი, რამდენად დაცული არის ამ შემთხვევაში პენსიონერი როგორც მომხმარებელი, რომ ის თანხა, რომელშიც ის პროცენტი, რომელსაც იხდის ეფექტურ პროცენტულ საპროცენტო განაკვეთს გულისხმობ, სესხში არ აღემატებათ რაღაც ზღვარს და მას აქვს ამის შესახებ ინფორმაცია. ეს ძალიან გამოცდილებას რაც შეეხება. ეხლა მეორე საკითხი დიახ რაიმე ტიპის გამოცდილება თუ არსებობს? ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ მოდი ჩვენ უნდა პირველ რიგში ავიღოთ ორიენტირებული განვითარებულ ქვეყნებზე. ანუ დასავლეთის ქვეყნებზე ვთქვათ, შეგვიძლია OECD-ის ქვეყნები ვახსენოთ, ანუ ქვეყნებზე, რომლებიც არიან განვითარებული, მაღალშემოსავლიანი და სადაც კეთილდღეობის ხარისხი არის მაღალი. იქ მსგავსი ტიპის გამოცდილება არ არსებობს. მე პირადად შემიძლია ვთქვა, რომ დიდ ნაწილში განვითარებული ქვეყნების, ევროკავშირის წევრი ქვეყნების მსგავსი ტიპის ინსტრუმენტი არის ძალიან უცხო და მით უმეტეს ერთი რამეს უნდა გავამახვილოთ ყურადღება, ეს ინსტრუმენტი ზოგადად იქ სხვა მოცემულობა იქ, ანუ როგორც ასე ვთქვათ, საპენსიო გადასახდელების, ასევე სხვა საბანკო სფეროს და შემდეგ. სხვა მოცემულობაა და შეიძლება იმიტომ არ არსებობს. აქედან გამომდინარე ვთქვათ, რომ ეს არის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა საბანკო საქმიანობის, არ არის ასე და მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ იმ ინფორმაციით, რაც ჩვენ გაგვაჩნია, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ძვირადღირებული სასესხო ინსტრუმენტი და მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ სოციალური პენსია არის ძალიან დაბალი საქართველოში, ანუ დაბალი იმ გაგებით, რომ საკმაოდ ნაკლებია ვიდრე საარსებო მინიმუმი, როგორც მინიმუმ, ამის გათვალისწინებით ასეთი ინსტრუმენტის, რომელიც აუცილებლად იქნება აქედან გამომდინარე მოთხოვნადი შეთავაზება, შეიძლება ჩავთვალოთ, რომ არ არის იდეალური სქემა საბანკო საქმიანობის. და ერთ-სამ კითხვას არ ვიცი რამდენი გვაქვს დრო და მინდა აუცილებლად დავასრულოთ და ჩვენი მოსაზრებით, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, კი შესაძლებელი არის თეორიულად ასეთი სქემების არსებობა, მაგრამ აუცილებელი არის ამ შემთხვევაში, რომ იყოს კონკურენცია. ხო? აქ ჩვენ ვიღებთ ინსტრუმენტს, რომელსაც ერთი კონკრეტული ბანკი სთავაზობს ყველა პენსიონერს და მას აქვს ამ შემთხვევაში მონოპოლია ამ ინსტრუმენტის გამოყენებაზე. უფრო სამართლიანი იქნებოდა და მიგვიყვანდა იქამდე, რომ ეფექტური საპროცენტო განაკვეთი აპრიორი შემცირდებოდა, რომ იყოს კონკურენცია. ანუ პენსიონერი ირჩევდეს იმ კომერციულ ბანკს, რომელიც მას ურჩევნია და იქ ერიცხებოდეს მას პენსია და მე ასეთ კომერციულ ბანკს კონდეს შესაძლებლობა შეთავაზოს ასეთი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტი, ასეთი სერვისი, ასეთი მომსახურება. ანუ ბატონო ეს ბუნებრივად გამოიწვევდა, თქვათ, ეს გამოიწვევდა ბუნებრივად დაბალ საპროცენტო შემცირებას, თქვათ, იმ საპროცენტო განაკვეთების შეთავაზებების, ანუ კონკურენციის გაჩენა მოხდებოდა, თქვათ, ანუ ვერ ვიტყვით, რომ ანუ ვერ ვიტყვით, რომ ეს იქნებოდა დაბალი, მაგრამ აპრიორი შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქნებოდა უფრო დაბალი, ვიდრე არსებული. აქედან გამომდინარე, ეს იდეალურად, იქიდან კიდევ ერთხელ გამმეორდები, რომ რადგანაც სოციალური პენსია დღეის მდგომარეობით არ არის მაღალი, ეს ინსტრუმენტი იქნება მოთხოვნადი. და რადგანაც ვიცით, რომ ეს ინსტრუმენტი იქნება მოთხოვნადი, კონკურენციის ელემენტების ამ სქემაში ჩართვით ჩვენ შეგვიძლია უზრუნველყოთ ის, რომ ეს მოთხოვნადი ინსტრუმენტი იყოს უფრო ხელმისაწვდომი და მისაღები პენსიონერისთვის. ეს მდგომარეობით ყველა პენსიონერს ერიცხება პენსია ერთ ბანკში და ეს ერთი ბანკი მას თავაზობს ამ ინსტრუმენტს. ეს თავის მხრივ უკვე იწვევს იმას, რომ ეს საპროცენტო განაკვეთი ეფექტური, რომელსაც პენსიონერი იხდის ამ სესხში, შეიძლება ვთქვათ, რომ არის უფრო მაღალი ვიდრე კონკურენციის პირობებში. გასაგებია. დიდი მადლობა გიორგი ხიშტოვანი, PMCG-ის კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და ასევე სტუმრებით დროებით. გადაცემის სპონსორია ფრეგო.
გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია Liberty Bank-ის ავტო ლომბარდი. Liberty Bank, ყველგან და ყველასთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი, ნატურალური ბელგიური შოკოლადი. Montaj Georgia ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. Montaj Georgia ცენტრალური მართვის სისტემები. Montaj Georgia ჩვენ მართავთ ენერგიას. Tegeta უკვე მოგიმზადა საახალწლო საშუქარი 50%-მდე cashback-ის აქცია. შეიძინე Tegeta-ში ზამთრის საბურავები, ზეთები, ანტიფრიზი, აკუმულატორები, ფილტრები, ნაწილები საუკეთესო ფასად. ისარგებლე უპროცენტო განვადებით და დაიბრუნე 50%-მდე გარანტირებული თანხა. დაგვირეკე 2-26-44-44. Monolith ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინე ბინა Monolith Residence ორთაჭალაში 15 იანვრამდე. და მიიღე საჩუქრად 5000 ლარიანი ვაუჩერი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ან ავეჯის შესაძენად შენი ახალი ბინისთვის. შეხვდი ახალ წელს ახალ ბინაში. Monolith ჯგუფი გილოცავთ ახალ წელს. იყო ჩემპიონი, ნიშნავს მუდმივად დაიხარჯო ბოლომდე. დააჯობო საკუთარ თავს. სწორედ ასე იქმნება რეკორდსმენი ტექნიკა ვესტელში. გონიერი, დახვეწილი, ენერგოეფექტური, ნამდვილი ჩემპიონი თქვენი სახლისთვის. შეიძინეთ საახალწლოდ ვესტელის მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა და დაელოდეთ სიურპრიზებს. ჩვენთან ყველა გარანტირებულ საჩუქარს მიიღებს. ვესტელი, ახალი წლის ჩემპიონი. ვესტელი, ჩვენი ბრენდია. ბერმელი გილოცავთ შობა ახალ წელს და გთავაზობთ აქციას სესხებზე. პირველი თვე უპროცენტოდ. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში. ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი, მიიღე მაქსიმალური კომფორტი. ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან, მაცივრები 495 ლარიდან, 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი, ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი, ბელიაშვილის სასუნხი, ელექტრონიკა, თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. გახსენი ავტომობილებით დატვირთული ნებისმიერი საზღვაო ხაზის კონტეინერი ფოთის პორტში შემოსვლიდან მეორე დღესვე და მიიღე კვალიფიციური საბაჟო, სასაწყობო და საკონტეინერო მომსახურეობა. Georgian Trans ექსპედიცია, ტერმინალი 21 წლიანი გამოცდილებით. დეკემბრისთვის აქცია ჰიპერმარკეტ დომინოში 2 კილოვატიანი სამრეწველო ელექტროგამათბობელი 159 ლარად, 3 კილოვატიანი სამრეწველო ელექტროგამათბობელი 219 ლარად, 5 კილოვატიანი სამრეწველო ელექტროგამათბობელი 289 ლარად. შეიძინეთ დომინოს ჰიპერმარკეტში და ონლაინ მაღაზიაში. ონა გემოს აძლევს არა მხოლოდ კერძებს, არამედ ცხოვრებასაც. ისე მეცხოვრება ონასთან ერთად. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G სმარტფონი და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. შეხვდი ახალ წელს განახლებული ავტოსესხით ჯაბა კრედიტთან ერთად. მიიღე სასურველი თანხა სწრაფად და მარტივად. აქციო ოცნება რეალობად. დაპორტირდი და იგრძენი განსხვავება. წამოდი ჯაბაში. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ტელეფონი 202-24-24. ჯაბა კრედიტ წერტილიჩი.
ჯადოსნური სურვილები ხდება აქ. Right tomorrow. შეიძინე ბინა Green Hill Residence-ში 15 იანვრამდე სააქციო ფასად. გადმოდი ჩვენთან. გიორგი, არ შეეხო. გაწუხებთ მიკრობები. Safeguard-ი ახალი ტექნოლოგიით დაცვა მიკრობებისგან პლუსი. ასილებს ბაქტერიებს დაბანისას. დაეხმარება დაბანიდან დაბანამდე საზიანო მიკრობებისგან დაცვაში, რადგანაც ის ხელს უშლის მათ გამრავლებას. Safeguard-ი ყოველდღიური გამოყენებისთვის. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია Liberty Bank-ის ავტოლომბარდი. Liberty Bank, ყველგან და ყველასთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი, ნატურალური ბელგიური შოკოლადი. დაბრუნდი TV პირველის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში ფინანსთა სამინისტროს სახელმწიფო ხაზინამ 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის 11 თვის შესრულების შესახებ მონაცემები გამოქვეყნა, რომლის თანახმად სახელმწიფო შემოსულობის გეგმის შესრულებამ წლიური გეგმის მიმართ 93.4%, ანუ დაახლოებით 8 მილიარდ 863 მილიონი ლარი შეადგინა, რაც შეეხება გადასახდელებს, ანუ ხარჯებს შესრულება იყო 97.7%, რაც რიცხვებში 10 მილიარდ 10 მილიონ ლარამდე უფრო დეტალურად ტრადიციულად თელარა გელანტია მოგვიყვება ბიუჯეტის 11 თვის შესრულების შესახებ თელარა შუადღემშვიდობის. ბექა, ვიდრე ბიუჯეტის 11 თვის შესრულებაზე ვისაუბრებ დეტალურად, ალბათ უფრო საინტერესოა წლის ბოლომდე რა თანხა აქვს დასახარჯი მთავრობას, გავიგოთ დახარჯავს თუ არა ამ თანხას და ხომ არ ექნება მას წნეხი ლარის კურსი, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში სტაბილურდება და დღეისათვის ოფიციალური კურსი 2.52-ის ნიშნულზეა. მოკლედ, თუ არ ჩავთვლით 2017 წლის ბიუჯეტში შესული ცვლილებების შედეგად 305 მილიონით გაზრდილ გადასახდელების გეგმას, რადგან როგორც მთავრობაში აცხადებენ ამ თანხას რეალურად მომავალ წელს აითვისებენ, წლევანდელი გეგმა ხარჯების არის 11 მილიარდ 415 მილიონი ლარი. როგორც ეკრანზე ხედავთ, 20 დეკემბრის მდგომარეობით დახარჯულია უკვე 10 მილიარდ 719 მილიონი, ანუ 10 დღეში, არასრულად დღეში დასახარჯია დაახლოებით 696 მილიონი. აპირებს თუ არა მთავრობა მომდევნო 10 დღეში აღნიშნული თანხის ათვისებას და ხომ არ ექნება მას გავლენა ლარის კურსზე. ზუსტად ამ ფორმულირებით დავუსვით კითხვა პარლამენტში 2 დღის წინ ფინანსთა მინისტრ მამუკა ბახტაძეს, მაგრამ მან კონკრეტულ პასუხს თავი არიდა. ეს კითხვაც არის ძალიან მარტივი. სწორი ფისკალური პოლიტიკის შემთხვევაში საბიუჯეტო ხარჯვას ეკონომიკურ თეორიაშიც კი გავლენა ვერ ექნება ვალუტის კურსზე. ჩვენ უწყებებს თლიანად თუ აიღებთ ათვისების ხარისხი, თანხების არის თითქმის 96%. ეს არის პირველი 3 კვარტალის მონაცემი. მეოთხე კვარტალში ჩვენ ველოდებით ძალიან მაღალ მაჩვენებელს. შესაბამისად, არანაირ არათანაბარ ასე ვთქვათ ხარჯვაზე საუბარი არ არის და კიდევ ერთხელ მინდა გამეორდე. სწორი ფისკალური პოლიტიკის შემთხვევაში საბიუჯეტო ხარჯებს გავლენა ვერ ექნება სავალუტო კურსზე. დიდი მადლობა. ნახოთ, დახარჯავს თუ არა ბიუჯეტის გეგმით გათვალისწინებულ თანხას მთავრობა წლის ბოლომდე 10 დღეც არაა დარჩენილი. ახლა კი ისევ ბიუჯეტის 11 თვის შესრულების მაჩვენებლებს რომ დავუბრუნდეთ, როგორც დასაწყისში ვთქვით, 11 თვეში ბიუჯეტში შემოსავლების სახით დაახლოებით 8 მილიარდ 863 მილიონი ლარი შევიდა, რაც წლიური გეგმის 93.4%-ია. როგორც ვიცით, შემოსავლები მოიცავს გადასახადებს, ამის შესრულებამ წლიური გეგმის მიმართ შეადგინა 93% და 8 მილიარდ 199 მილიონი ლარი შევიდა ბიუჯეტში გადასახადების სახით. მათ შორის ძირითადი გადასახადებიდან წლიური გეგმის მიმართ ყველაზე დაბალი 18%-იანი შესრულება, სხვა გადასახადების ნაწილში შემდეგ მოდის აქციზის შესრულება 81% დაახლოებით, ბიუჯეტში აქციზიდან მილიარდ 312 მილიონი ლარი შევიდა. იმპორტის გადასახადის სახით კი 11 თვეში ბიუჯეტში წლიური გეგმით გათვალისწინებული თანხის 91.5%
10%-ის მობილიზება მოხერხდა. 91% შესრულება საშემოსავლო გადასახადის გეგმის ნაწილშიც, რაც შეეხება დამატებული ღირებულების გადასახადს, რომელიც ძირითადად გადასახადებში ყველაზე მსხვილი კომპონენტია, 11 თვეში 3 მილიარდ 759 მილიონი შევიდა DGG-ის სახით ბიუჯეტში, რაც წლიური გეგმის 99.5%-ია. და ბოლოს მოგების გადასახადი ერთადერთია, რომლის გეგმა 1.9%-ით შესრულდა 11 თვეში, ანუ წლიური გეგმა იყო 691 მილიონი და 11 თვეში ბიუჯეტში უკვე შევიდა 694 მილიონი ლარი, ანუ იმაზე მეტი, ვიდრე მთავრობას ჰქონდა დაგეგმილი წლიურად. შეგვიძლია ვთქვათ და პრინციპში კერძო სექტორიც ამბობს, რომ მოგების გადასახადის რეფორმა მაშკარად იმუშავა. პირველ 3 კვარტალში 591 მილიონის რეინვესტირება განხორციელდა, რაც თითქმის ორჯერ აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებლებს. დიახ, ასეთია საქსტატის მონაცემები, რაც შეეხება ბექამ გრანტებს და სხვა შემოსავლებს, რომლებიც ასევე ბიუჯეტის დაფინანსების მნიშვნელოვანი წყაროა. გრანტების სახით 11 თვეში ხაზინაში ჩამორიცხულმა თანხამ შეადგინა დაახლოებით 307 მილიონი ლარი, რაც წლიური გეგმის 108%-ია, მაგრამ საგარეო წყაროებიდან მიღებული ბიუჯეტის მხარდამჭერი გრანტების გეგმა 55%-ითაა შესრულებული 11 თვეში წლიური გეგმის მიმართ. სხვა შემოსავლების სახით კი ბიუჯეტში შევიდა 356 მილიონი ლარი, რაც გეგმის 92.5%-ია. თელარა, რა სურათი გვაქვს ვალდებულებების ნაწილში, როგორც საშინაო, ისე საგარეო ვალი? ხაზინის ინფორმაციით 11 თვეში მთავრობა 1.427 მილიონი ლარის ახალი ვალი აიღო, რაც წლიური გეგმის 80%-მდეა. აღსანიშნავია, რომ წელს დაგეგმილი იყო 400 მილიონი ლარის შიდა ვალის აღება და 11 თვეში უკვე აღებულია მისი 93.2%, ანუ დაახლოებით 363 მილიონი ლარი. რაც შეეხება საგარეო ვალის ნაწილს, 1.55 მილიონი ლარის ახალი საგარეო ვალი აიღო ქვეყნამ, რაც გეგმის 76%-მდეა, როგორც გრაფიკაზეც ხედავთ, აღებულ საგარეო ვალს შორის დაახლოებით 761 მილიონი ლარის საინვესტიციო გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტებია, რაც წლიური გეგმის 82%-ია. ბიუჯეტის მხარდამჭერი კრედიტების გეგმა კი 11 თვეში შესრულებულია 63%-ით დაახლოებით. ბექა. მადლობა თელარას, რომელმაც 11 თვის შესრულების ანგარიში გავკვეცნო ბიუჯეტის. ერთ-ერთმა სტარტაპ კომპანიამ, რომელმაც საქართველოში პირველი დაფინანსება მიიღო, შეძლო არგენტინის საფონდო ბირჟაზე 9 მილიონი დოლარის მოზიდვა. ძალიან კარგად არის ამ კომპანიის საქმე. ვინც გუშინ პრემიერის პარლამენტში გამოსვლას თვალს ადევნებდით, დარწმუნებული ვარ, ეს სიტყვები გეცნობათ. ბუნებრივია, საქმის კურსი დაინტერესდა, რომელ კომპანიას გულისხმობდა გიორგი კვირიკაშვილი, როგორც ტექნოპარკში განგვიცხადა საუბარია კომპანია Wayfisher-ზე, რომელსაც Forbes Georgia-სგან Forbes Startup 2017 ჯილდო მიენიჭა. სწორედ Wayfisher-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნოდარ ივანიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის, ნოდარ, მადლობა გადაცემის მონაწილეობისთვის. 500 მილიონიანი დაფინანსების მოზიდვის ამბავი სულ სხვა არის და ის არგენტინის საფონდო ბირჟას არ უკავშირდება, მაგრამ თავარი რაც არის, რომ ეს კაპიტალი Wayfisher-მა მიიღო, ეს სწორია ყველაფერი. როგორ მიიღო 500 მილიონიანი რესურსი Wayfisher-მა, ეს ამბავი რომ მოვყვეთ და გავასწროთ მაყურებელს პირველ რიგში. თანხა შევასწორებ 9 მილიონი დოლარი და 9 მილიონი და არა 500 მილიონი. დიახ, და მოყვები როგორ მოხდა ეს, დაახლოებით დავიწყეთ წელიწად ნახევრის წინ ამ ინვესტიციაზე მოლაპარაკებები. ჩემი პარტნიორი, ბიზნეს პარტნიორი იმყოფებოდა ჩილეში 3 თვის წინ. ჩილეში არსებობს ერთი საინვესტიციო ფონდი, რომელიც ინვესტორების ჯგუფს სხვადასხვა ქვეყნებიდან ურჩევს თუ ჩადონ ინვესტიცია, რომელიც იქნება მომგებიანი მომავალში. ასე ის დაინტერესდნენ ისინი Wayfisher-ით და შესთავაზეს თავიანთ ინვესტორებს ჩაედოთ ჩვენში თანხა. დაახლოებით 1 წელი მიდიოდა მოლაპარაკებები და მივაღწიეთ შეთანხმებას ამ წლის ზაფხულში და დაახლოებით 44 ინვესტორმა სხვადასხვა ქვეყნებიდან, მათ შორის არიან არგენტინიდანაც წარმომადგენლები, ჩადეს 500,000 დოლარის, 9 მილიონი დოლარის ინვესტიცია Wayfisher-ში, რათა დაგხმარებოდა ეს თანხა გავფართოვებულიყავით სხვადასხვა ქვეყნებში და გავხდარიყო საერთაშორისო ბრენდი Wayfisher-ი. ნოდარ, რა მიმართულებით წავა ეს თანხები? არის თუ არა უკვე კონკრეტული გეგმები გაწერილი Wayfisher-ში? დიახ, კონკრეტული გეგმები გვაქვს. ეს ამ თანხების გამოყენება უკვე დავიწყეთ და 2 თვის წინ შევედით ლიტვის ბაზარზე და იქ უკვე გვაქვს გაყიდვები. ასევე შევედით აზერბაიჯანში, იანვრიდან შევდივართ ყაზახეთში და ასევე 2018 წელს შევალთ 7 ახალ ქვეყანაში, როგორც ევროპის, ასევე აზიის ქვეყნებში. კი ბატონო, მე მახსოვს, რომ ძალიან ბევრი აქტივობა ქონდა, მოდოთ საქმე დილა მივყავდა, მაშინ ხშირად იყავი ჩვენი სტუმარი. საუბრობდით სხვადასხვა მაგალითად პოტერსი, რომელიც
დღესაც მუშაობს საცობების აპლიკაცია იყო და კიდევ რამდენიმე და ეს Wi-Fi-ს ვახსენებდით ხოლმე, მაგრამ რეალურად აღმოჩნდა ისე რომ ისინი წარმატებულია ეს პროექტები, მაგრამ Wi-Fi-მა ყველაზე მეტი ასე ვთქვათ წარმატება მოიპოვა. გილოცავთ კიდევ ერთხელ Forbes Startup 2017-ის ჯილდოსაც. როგორ მიმდინარეობდა განვითარების პროცესი Wi-Fi-ის და კიდევ ერთხელ ავხსნათ მაყურებლისთვის, რას მოიცავს აპლიკაცია და რას თავაზობს ის მცირე და საშუალო ბიზნესს და არა მარტო მათ. სწორედ ახსენეთ, ზუსტად 2015 წელს ვიყავით თქვენთან ეთერში Wi-Fi-ში, მაშინ სულ ახალი იყო 2 თვის. მოკლედ თავიდან რთული იყო განვითარება, მაგრამ Wi-Fi-ს აქვს ქონდა ის შესაძლებლობა თავიდანვე დავინახეთ, რომ გამختارიყო საერთაშორისო ბრენდი და ჩვენი მომსახურება მოიცავს Wi-Fi-ს მეშვეობით რეკლამების განთავსებას სხვადასხვა წერტილებში, როგორც არის აეროპორტები, მოლები, კაფეები, რესტორნები და ასე შემდეგ და დამატებით კიდევ ოფლაინ ბიზნესების მეპატრონეებს ვაძლევთ საშუალებას მიიღონ დეტალური ანალიტიკა მათი მომხმარებლების შესახებ. რამდენი ყავთ ლოიალური მომხმარებელი, ახალი მომხმარებელი, დაკარგული და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვან ღირებულებას ვაძლევთ ჩვენ დამკვეთებს და ეს დაგვეხმარა სწრაფად გავფართოვდეთ და უფრო მეტი და მეტი. ეს რამდენი ასე ვთქვათ კომპანია ყავთ? დღესდღეობით საქართველოში ვემსახურებით 50-ზე მეტ ადგილობრივ და საერთაშორისო კომპანიას, გვაქვს 220-ზე მეტი ობიექტი, სადაც შეგიძლიათ რეკლამა განათავსოთ, ლიტვაში გვყავს 15 ობიექტი, აზერბაიჯანში გვყავს ერთი დიდი კლიენტი Nescafe-ს სახით და ასევე მალე გვეყოლება ყაზახეთში. დასაწყისშივე იყო ორიენტირებული Wi-Fi-ში თქვათ გლობალურ ბაზარზე. შენც ახსენე რომ არა მარტო გასაგებია ლოკალურზე დაიწყო განვითარება, აქ მოიზიდა გარკვეული თანხები და შემდეგ უკვე 8 ქვეყანაში აპირებთ 2018-ში გასვლას. ამდენად რეალურია ეს იდეა. ეს მინდა რომ შენგან მოვისმინოთ და არის თუ არა ეს ნიშა თავისუფალი თქვათ იგივე ევროპის ქვეყნებში. ევროპის ქვეყნებში თვითონ Wi-Fi რეკლამა თვითონ ტერმინი არის ცნობილი და არის რამდენიმე ადგილობრივი კომპანია ყველა ქვეყანაში ვინც აკეთებს, მაგრამ ჩვენი მთავარი მიზანია იყოს საერთაშორისო კომპანია, როგორც არის მაგალითად Facebook-ი, Google-ი, სადაც შეგეძლებათ შეხვიდეთ ჩვენ პორტალზე, აირჩიოთ ქვეყანა, აირჩიოთ კონკრეტული ქალაქი, აირჩიოთ რა სეგმენტზე გინდათ გახვიდეთ და Wi-Fi-ის მეშვეობით სხვადასხვა წერტილებში განათავსოთ რეკლამა. ამიტომ ეს სავსებით რეალურია. მიუხედავად იმისა, რომ არის სხვადასხვა კონკურენცია სხვადასხვა ბაზარებზე, ჩვენ ვაპირებთ ეს კონსოლიდაცია გავუკეთოთ და მივცეთ სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიებს განათავსონ რეკლამა ნებისმიერ ქვეყანაში. თუმცა კონკურენცია ცუდი არ არის პირიქით. კი, კარგია გვავითარებს. ხო, თავისთავად განვითარების ახალ იმპულსებს აჩენს. ასე ვთქვათ, საომლო გეგმები არა. პროექტები, რომელიც შენ ყოველთვის გამოირჩევის, ბევრი პროექტში იყავი ჩართული. მთლიანად Wi-Fi-ზე ხარ გადართული ახლა თუ კიდევ რაღაც სხვა მიმართულებებით მუშაობთ? ამჟამად მთლიანად Wi-Fi-ზე ვარ გადართული, რადგან ძალიან სწრაფად ვითარდებით და დამატებით კიდევ ვიმატებთ ხალხს, იმიტომ რომ არ არის მარტივი რამდენიმე ქვეყანაში ერთდროულად შეხვიდე და განავითარო, ხოლო ჩვენ სხვა პროექტებში აყვანილი ყოს ადამიანები, რომლებიც მას ავითარებენ. კი ბატონო, წარმატებული Wi-Fi-ს ყველა პროექტს, რომელსაც ახორციელებთ, ნოდარ ივანიძე იყო ჩვენი სტუმარი, ულოცავ მას კიდევ ერთხელ ინვესტორების მოძიებას და 9 მილიონიან დაფინანსებას, რომელიც ქართულმა სტარტაპმა მიიღო და მიმდევრია რომ 2018 წელს მათ საკმაოდ სერიოზულ გაფართოებაში დაეხმარებათ. საქმის კურსი ამით დასრულებულია. საღამოს ანალიტიკა გელით ელენე კვანჭილაშვილთან ერთად მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.